Dedim adlova moțoiu stuiș, șevet stebi moclet, mogaș senot își pase ulova biromelți mi machinierom sa constituție reformas dres axlas. Pirolik și David Scottimist, rai cop pirolik gamotzeva sa constituție reformis. Es u pirolik si gamotzeva romelți sa cartoloși, teli democratul sa cartolos arseobis procesi cu esco constituție stali axirit suali baduba. Hei cu ala heli supleba, tau istau zairkeb da constituțias, da zali axirat sulda holme, atobit suleba შედიოდა საქართველოს კონსტიტუციაში. Დღეს ეს ფაქტიურად წარმოუდგენელი იქნება, იმიტომ რომ შემოდის ყველაზე უფრო სრულყოფილი მექანიზმი კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის. Ეს არის ის, რომ ერთი მოწვევის პარლამენტი მიიღებს კონსტიტუციურ ცვლილებებს 2/3-ით და შემდეგ 4 წლის შემდეგ, როდესაც იქნება მოწვეული მეორე მოწვევის პარლამენტი, ის იმავე რედაქციით თუ დაამტკიცებს კონსტიტუციურ ცვლილებებს, მხოლოდ მაშინ შევა ის ძალაში. Ეს არის მსოფლიოში ყველაზე უფრო აპრობირებული, ყველაზე უფრო სრულყოფილი მოდელი, რომელიც maximalurat aris dațivis svadasko politikis zeba is konstitutsiisa ahali redaktsia romsats miwiget kar magasats mogaxsen diakh magasats shesadlova miwigot tsudi da wer shevtsvalot diakh magasats mogaxsenet zalyan mishvelovani tsulebebi shevi da konstitutsiashi diakh meore gamotsveva armorgebuli khelisupleba ert tsud me gismenit ra tu sheileba gismenit ert argumenti mais kvit rogor aris armorgebuli tu damatsi tu itqvi ra tu sheileba ra meore qvelaze mishvelovani gamotsveva რაც საქართველოსში არასდროს არ ყოფილა. საქართველოსში ყველა მართლობის ფორმის დროს ამ პრეზიდენტი იყო ძლიერი, ამ მთავრობა. ისეთი ძლიერები იყვნენ, რომ მათი კონტროლი და დაბალანსება იყო შეუძლებელი. დღევანდელი მოდელის მიხედვით პარლამენტი იქნება ძლიერი და რატომ იქნება პარლამენტი ძლიერი? იმიტომ რომ პარლამენტს მაქსიმალურად მარტივად შეეძლება მთავრობის დობის გამოცხადება იმავე უმრავლესობით, რა უმრავლესობითაც მთავრობას დააკომპლექტებს პარლამენტიდან დობას გამოუცხადებს. ეს იქნება 76 წევრი. აქედა გამომდინარე ეს პირველ სხოულის აძლიერებს პარლამენტს ძალიან მნიშვნელოვნად, შესაბამისად მთავრობა ვეღარ იქნება ბალანსის პოზიციაზე. ერთი შეკითხვა მინდა დაგესვათ. აი აქ აღინიშნა, რომ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია, სადაც მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს კონსენსუსი. როდესაც არ არის პოლიტიკურ სპექტრში ეს კონსენსუსი, თქვენი აზრით, არის თუ არა ეს პრობლემა? Ițtra, საკონსტიტუციო კომისიაში წარმოდგენილი იყვნენ სხვადასხვა კონსტიტუციონალისტები და ექსპერტები. ყველა საკონსტიტუციო კომისია მუშაობს ამ ფორმატით, რაც კი მსოფლიოს შექმნილა. ეს არის პარლამენტის წევრები თავისთავად, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და ექსპერტები. სწორედ ასეთი ფორმით იქნა საკონსტიტუციო კომისია შექმნილი. ამან შეიძლება მიგვიყვანოს კონფრონტაციამდე. ქვეყანა დაასახელოს დემოკრატიული ქვეყნები, თქვენ ექსპერტი ხართ და გეცოდინებათ, სადაც კონსტიტუცია მოქმედებს მარტო მართველი პარტიის მხარდაჭერით, ერთი ქვეყანა. Ar დავასრულებ თუ შეიძლება მართველი პარტიის მხარდაჭერით რას ნიშნავს ახლა? მე გეტყვით რა გაკეთდა სწორედ ოპოზიციისთვისაც პირველ რიგში. საქართველოში პირველად ოპოზიციას პარლამენტ წევრთა 1/3 ექნება უფლება, რომ შექმნას დროებითი საგამოძიებო კომისიები. დროებითი საგამოძიებო კომისიები პირო ეხა დღევანდელ შემადგენლობაში თუ არ არის სხვა მეორე მოწვევის პარლამენტ შეიძლება იყოს, ეს არის ძალიან უმნიშვნელოვანესი უფლება. არ არის განსაზღვრული რა რაოდენობით შეიძლება შეიქმნას ეს კომისია და რა საკითხებზე შეიძლება შეიქმნას. ანუ მასიურად რამდენსაც საჭირო ჩათვლი საპარლამენტო უმრავლესობა შეიძლება შექმნას. ეს არ გახდება პრობლემა, ბატონო, ნახეთ 5%-იანი ბარიერი, ბლოკების აგრძალვა და გადაუნაწილებელი მანდატები. ანუ ოპოზიციურმა პარტიებმა წინასაარჩევნო შესაძლოა მესამედი უნდა შექმნას ოპოზიცია. აი ოპოზიციურმა პარტიებმა წინასაარჩევნო კამპანიის დროს უნდა იშრომონ იმისთვის, რომ შესაძლოა ეს მათი ნაშრომი გადაისახოს ხელისუფლების მანდატში. ეს სამართლიანი გეტყვით, რამდენად სამართლიანია 5%-იანი ბარიერი და ბლოკების გაუქმება. დღევანდელი კანონმდებლობის მიხედვით ბლოკები და პარტიები იყო თანაბარ სიტუაციაში და თანაბარ სივრცეში მდგომი. ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი თანამედროვე დემოკრატიებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ორი აბსოლუტურად არათანასწორ მდგომარეობაში მყოფი სუბიექტები, რომელსაც ჩვენი კანონმდებლობა აყენებს თანასწორ მდგომარეობაში. ეს რომ ჩვენ კონსტიტუციაში არ გვეწეროს, იქნებოდა აუცილებლად არაკონსტიტუციური. ამისთვის მე გეტყვი თქვა სხვა ქვეყნების გამოცილებას, სადაც ასეთი ბლოკებთან დაკავშირებითაც გეტყვი და ბარიერებთან დაკავშირებითაც გეტყვი. აი მაგალითად ნორვეგიის კანონმდებლობაში, სკანდინავიის ქვეყნების კანონმდებლობა, რომელიც ნამდვილად მისაბაძია ჩვენთვის და ნებისმიერ მთელი მსოფლიოსთვის, პირდაპირ აკრძალულია ბლოკების არსებობა. ასევე არის ბარიერსაც გეტყვი, ბალტიისპირეთის ქვეყნებში აკრძალულია. Nu
Norvegia și ari 8% ani barieri. Norvegia și ari Gada amotmet 5% a orive gan. Ranga gada amotmet 5%. Gada amotmet. Litva gamoiqvanet Baltiispiretdan, ეს სხვა საკითხია. Latvia, Latviaში და Estonetze საუბრობ. Litvaზე არ საუბრობ. Არა, შემეშალა, შეიძლება Litva თქვი, მაგრამ Latvia და Estonetze საუბარია. კი ბატონო, კარგი, ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდები და ყველა სტუმარს ექნება შესაძლებლობა გამოთქვას თავისი აზრი. Რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვარ. Anisi Villa Residency, წარმოგიდგენთ premium clasis დახურულ საცხოვრებელ კომპლექსს. Ეკოლოგიურად საუკეთესო ზონა თბილისში. Შვიდი და დაცული ტერიტორია. Ენერგოეფექტური და ეკოლოგიურად სუფთა მასალები. Ჩვენ ვქმნით ყველა პირობას თქვენი მაქსიმალური კომფორტისთვის. Anisi Villa Residency.